ما بيتشي مولاما زو ميغوبريبو دغيس عريس شاباتي دينيسيا دينيس ستا سولي ماما ميستان ارتاد ميدا چمي بادارة تيسكنا داورتي تساخشي لدغان ساك ميبي ماك تساخشي ساديليا موسامزا ديبالي ميسالا جيبالي ميدكي سنم دي تكوين خارت دينيسي چوين اك ساك ميبس موبي شاربت عسي ما باتي ات چم ساخي سيستي موت اسري جيبالي أكرم شاباتي ديلا أولد سيسيا تساد ميار مديوار أخلا قاتشو امتراس فامزاد ابديلي دان مساخليا ميسالا قبالي داسالا قبالي داسا قوالي داسا تسمين دي سارت غيقوشن موفي شوري إفتا ديسرتي تسارا وقس چمي واشلي سبيروغي عريستا ديني سيرامي خيل سميرتونس إفتا دغيس إيسا قيقوشن ساقا موزكا موفي غيبارشي ساقي نولي دان روم غاوغيس أك ماكوس ჩვენი ბულგარული ძაგები და ფარში. ფარში არის დაფხნილი სუხარი, პაპრიკა, ქინძი, ნიორი ერთი კბილი ჩახეხილი, ერთი სუფრის კოვზი მდოგვი, ერთი კვერცხი და ჩურბული ფარში. ძალიან გემრიელი ფარში გამოიცი, ახლა რაც აგიხსენით, გვერდზე დაგიწერთ თუ არასწორად ან თუ რამე გამომჩა. და დამჩა ფარში, ამიტომ მომამზდის ბურთები ახლა შევწვავ და გავაკეთებ ალბათ პამიდრის სოუსში. ეს არის ჩემი კომბაინის თასში მოთავსებული. აი აქ მაქვს ეს რეცეპტი, ძალიან გემრიელი რეცეპტია, ძალიან მეყვარს ეგა. ფავორე. ო ფარსი უნდა იყოს. აი ეს არის. უგემრიელი ისი გამოდის, ამიტომ მეც ესე გავამზადე. ეს ფარშის რეცეპტი ამიდან მოდის, ამიტომ ძალიან გემრიელია და პამიდორის წვენი და ბრინჯი შეგვიძლია რომ გაკეთდეს. ამიტომ ასე ახლა გავაკეთებ პამიდორის სოუსს, აქ მოვათავსებ და ამას ზემოდან დავდებ და ამ პამიდორის სოუსით და ოდნავ წყლით მოიხარშება ჩვენი ეს ბულგარული წიწაკები, ამიტომ ეს არის აი უგემრიელი სადილი, დიდი ხანი არ გამიკეთებია. ამიტომ დილიდან გადავწყვიტე და ეს გავაკეთო. აი ესე სახლიც მივალაგე. სადილიც გამზადდა. და პატარა მაჩკა იყვიცა. მე ამ სადილს ვეძახი ბადრიჯნის იკრა. გავაკეთეთ, ანუ ბადრიჯანი წვრილად დავჭერია ესე, შევწვი კარგად ზეთში, ჯერ მარილი მოვაყარე, წვენი გაუშვა და შემდეგ შევწვი. რა თქმა უნდა, პატარა ჩიჩქნესთან ერთად ავარ, როგორც ყოველთვის. შემდეგ ბადრიჯანში დავუმატოთ ნიორი, მწვანილი და დავჭრათ გრძელებად წვრილად, როგორც გინდათ და შემდეგ ბულგარული წიწაკა შევწვათ ხახვში და გავურიოთ ეს ჩვენი ბადრიჯანი უკვე შემწვარი და წვრილად დაჭრილი. აი ესე კარგად ავურე, ვაინახეთ როგორ დავჭერიმე გრძელებად და ჩემი ნიორი და მწვანილიც მოთავსებულია უკვე როგორც ხედავთ. კარგად ავურე, რა თქმა უნდა, ბულგარული ციცაკა უნდა იყოს კარგად შემწვარი, ესე რომ დნებოდეს პირში როგორც ჩვენი ბადრიჯანი. აი ესე კარგად გადავურევ. რამოდენიმე ხანი, 1-3 წუთი კიდევ დავდოვებ ცეცხლზე, ოღონ მაგ დროს ვურევ. მე მიყვარს, როცა ბევრი ნიორი აქვს და ბევრი მწვანილი, ამიტომ შემდეგ კიდე დავუმატე მწვანილიც და ნიორიც. მაცივარში ინახება 1-2 კვირა, უგემრიელესია მეორე დღეს ცივი პურზე წასმული, ძალიან გემრიელია, მიყვარს. საღამოს ბიჭებმა პანკეკები მომთხოვეს, ამიტომ უცბად გავაკეთეთ სამი და დავიწყეთ ჩვენი პანკეკების შეწვა. ძალიან გვესია მოვნა, სიმართლე გითხრათ, საღამოს 8 საათზე გემრიელი პანკეკების მირთმევა. ახლა არის მეორე დღე და გამოვედით ცოტი სასეირნოდ. რა თქმა უნდა, თუ სასეირნოდ გამოდივართ, აუცილებლად რამე უნდა გემრიელი მივირთვათ და წავედით მაკდონალდში ნაყინი მივირთვით.
اي لازم جمريلي ناقينيه البته ساريس ماك فلوري چون ძალიან გვყვარს და შემდეგ წავედით ჩვენს ქალაქში გავისეირნოთ ძალიან ლამაზი ქალაქი გვაქვს აი მართლა ძალიან ძალიან მიყვარს ჩვენი ქალაქი და ძალიან იშვიათია რომ ესე დავდივართ რომ მოვინახულოთ და ძალიან ცუდი რადგან ესეთი ლამაზი ადგილებია ძალიან ამიტომ გაჩვენეთ მე ვცხოვრობ ქალაქ ბლუა ესე იწერება დავწერაქა და ეს ქალაქი არის განთქმული სასახლეებით, რადგან მეფეები იყვნენ აქ ძალიან ბევრი ჩვენს რეგიონში და ესეთი ძველებური სახლები ისე დარჩა და ძალიან ლამაზია, მე ძალიან მომწონს ჩვენი ქალაქი. მოვედით პედიატრთან ვიკეთებთ აწრებს. ო როგორ არ მიდახლა ეთკინება. და ბაბა ხმა ჩიმი პოტერა გუგუ. დუკვა. ვი? სი? ეთკინება ჩემ პოტერა გუგუ. აი ჩვენც გამოვედით პედიატრიდან გავუკეთეთ აწრები. ცოტი მოწყენილი გამოვედი, რადგან ჩემმა პატარა პრინცესამ იმდენი არ მოიმატა, რაც უნდა მოემატებინა. მოიმატა მარტო 350 გრამი, ეს არის ძალიან ცოტა ორი თვის ბავშვისთვის. თვეში წელს უნდა მოიმატოს 500 ან 1 კილო. 500 გრამი ან 1 კილო უნდა მოიმატოს მაინც. და ამიტომ ავუხსენი, რომ როცა ვაჭმევ, ძალიან მალე იღლება და ძალიან მალე ცილდება და აღარ უნდა მითხრა რომ ხშირად შევთავაზეო, ხშირად შევთავაზე, მაგრამ მაინც არიღებდა. და რადგან ნელ-ნელა იღებს, ალბათ ჩემი ლაქტაციაც ნელ-ნელა არიზრდება, პირიქით აკლდება რძე და ეთყობა უკვე აღარ ყოფნია ჩემს გოგონას. ძალიან გული დამწყდა, მაგრამ თავარია რომ გაიზარდოს, თავარია რომ მოიმატოს და ამიტომ შევუთხარი რომ რამე კარგი მაშინ ხელოვნური რძე შემთავაზე მეთქინო, რომელი ვიყიდო აფთიაქში. თან ავხსენი რომ ძალიან ხშირად აქვს გულისრევები. ჭამის მერე ესე 15-20 წუთის შემდეგ გულიერება ძალიან და მაგაზეც ძალიან ნერვიულობ. ბევრი მეუნებოდა ნუ ნერვიულობ ნანა. ეგ ნორმალურია რომ ბავშვს ესე ამოსდის და ოდნავ გულცირებს, ეგ არაფერია, მაგრამ როგორც ვხედავ არ მოიმატა იმდენ რაც უნდა მოემატა. მთავარია არ დაიკლო, მაინც მოიმატა, ხო? ზრდაში მაინც მიდის, მაგრამ ძალიან ნელა და ამიტომ მაგაზიდან ნერვიულობ. ამიტომ მითხრა რომ წადიო დაუმატე რამოდენიმე ბოთლი დღეში ხელოვნური რძის და ღამეო გააგრძელე. და მითხრა რომ აფთიაქში ვუყიდო ისეთი რძე, რომელიც არის შესქელებული სპეციალური ბავშვებისთვის, რომლებსაც ისე ამოსდით ხოლმე საჭმელი და ან გულიერებად. ამიტომ მაგას ვიყიდით, ნელ-ნელა დავაწყებ, შევაჩვე უკვე ბოთლს. ბოთლი უკვე ნაჭამი აქვს, ოღონდ ხელოვნური რძე არა, მარტო ჩემი რძე. და ვხედავ რომ უფრო კარგად იღებს, რა თქმა უნდა, რადგან როცა მე ვაჭმევ, უფრო უძნელდება, უფრო იღლება და ძალიან მალე, როგორც გითხარით, აჩერებს ჭამას და აღარ იღებს. მითხრა რომ ძალიან ხშირად შეესთავაზეო, მე ყოველ საათში ვთავაზობ, მაგრამ არ იღებს, თვითონ არ იღებს. ეთყობა იცის რომ ესე გული აერება და ეგ დაეწובה ალბათ. მაგას ალბათ რეფლუქსი ექნება. ამიტომ ასე